მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი ყოფები ტაროს არხზე, რომელსაც მიმდინარეობს აი ახლა საჯარო გაშლა ასეთ თემაზე. ნაბიჯები მისგან. Რას მოგიტანთ აი ეს ნაბიჯები? Ძველებურ ბედნიერებას თუ ბოლოდროინდელ გაუგებრობებს და კამათს? Ვნახოთ აბა, რას მოგიტანთ ეს ნაბიჯები? ნაბიჯები მისგან? Პირველი შეკითხვა იქნება ასეთი: როგორ ხედავს ამ ურთიერთობას? Კარტი, აი ეხლა. ეს არის ჩვეულებრივი კარტი. Როგორ ხედავს ამ ურთიერთობას? Კარტი ეხლა. Ვნახოთ როგორ ხედავს. Ამ ურთიერთობას ხედავს ასეთნაირად, რომ არის პერსპექტივა და არის შანსი. Rogați da იყოს თავიდან. Არის ამისი შანსი. Vă ვნახოთ თქვენი მონატრება მის მიმართ. Თქვენი მონატრება მის მიმართ. Მე მგონი ხედავთ, რომ ეს არის შეყვარებული ქალბატონი და თქვენი მონატრებაც ამაშია გაერთიანებული. Მესამე. Მისი მონატრება თქვენს მიმართ. Misi monatrebat, თქვენს მიმართ, ასევე, ჩანს misi monatrebat, თქვენს მიმართ. Ეს არის დროებითი დაპაუზებული ურთიერთობა, როგორც ვხედავ, და ორივეს მხრიდან არის მონატრება. Მე აქ მინდა ეხლა ჩავეკითხო, რა იყო მიზეზი თქვენი აი ამ დროებითი დაშორების? Რა იყო ამ ურთიერთობის დროებითი აი დაშორების მიზეზი? Emoțiuri gargoeva, conflicti. Și e pare că tavi virșei cavet, anșei zleba i citra mua bezretert manet sa asa tavi. Gesmit, ai am grznobe și ca surom adamema tapli geamus o viltre treși samgir da ușat. Am o viltre ruf geamut, tu ai elam de amu cuiva, ho, da, da, na hoț agar mă vinde pe mere tapli, ho, esia. Da, asia, siparul șiț, როცა ხშირად ხედავენ ადამიანს ყოლები ერთმანეთს, ხშირი ურთიერთობა აქვთ, ეს ცდება, ეს გრძნობა, ცდება სარეცელი, ეს ლტოლვა ცდება, გესმით, ის მუხტი აღარ არის ისეთი, როგორიც თავიდან იყო, გესმით. Ამიტომ თქვენი დაშორების მიზეზი იყო ემოციური გარღვევა. ამაში გულისხმება კონფლიქტი, გაუგებრობა, რაღაც კონფლიქტური სიტუაცია. Aba vnachot, randenat seriozuli ehle es konflikturi situatsii. Ese chem tavat chavrtes shekitva, ase vtkvat. Kho, randenat seriozulia es konflikturi situatsia. Ak es mamakatsi moiazreba rogorc saqvareli. Es ar aris seriozuli, rogorc sakmro, rogorc bedi, am etapse qol shemtkhvashi ese chans. Es aris saqvareli mamakatsi saqvarelis statusit, ase vtkvat. Რომელიც ძალიან ადვილად შეიძლება წავიდეს ქალბატონისგან. Თუ თქვა რამე არ მოეწონება მას ქალბატონში. Ამიტომ გაითვალისწინეთ, აი ეს მამაკაცი, ასეთი მამაკაცი, რომელიც საკმაოდ კარგია, საკმაოდ მომხიბლავია, ქარიზმა აქვს მას, მიმზიდველია და შეიძლება ძალიან ადვილად შეაყვაროს თავი ქალს. Amitom aseti mama kaci ძალიან ბევრს არ დაუწყებს მოფერებას და ლოლიაობას ქალს. Imitom rom ის დარწმუნებულია თავის ძალებში და ის დარწმუნებულია რომ ქალის გარეშე არ იქნება. Და თქვენგან რომ წავიდეს ძალიან მალე გამოჩნდება თქვენ აი თქვენი ჩამნაცვლებელი მის ცხოვრებაში. Ვნახოთ შემდეგ მისი მონატრება თქვენს მიმართ. შევეკითხეთ ეს მისი მონატრება თქვენს მიმართ. Misi monatreba, ai ametapse, rovt quatrom, moen enatrebi taragatsa, arviknebi martali, randinatats, es chans rom, ai ragats arari monatreba, archans monatreba. Argit vnachot, aba tkveni nabiji, tkven rom gadadgat nabiji, rasizavs is reakcia misi. Misi reakcia. Tkveni aktivurobit. Aris șansi, tkveni aktivobit da tkveni aktivurobit aris șansi rom daibrunot es pirovneba. Anu ra xteba.
თქვენ თქვენი მხრიდან ელოდებით მის ნაბიჯებს და ის ელოდება თქვენი მხრიდან ნაბიჯების გადადგმას გესმით. Მაგრამ მინდა გითხრათ, აბა ვნახოთ მისი ნაბიჯები როგორ ჩანს თქვენკენ. Მისი ნაბიჯები როგორ ჩანს თქვენკენ. Მისი ნაბიჯები თქვენკენ არ ჩანს, რატომ იცით? Ის დარწმუნებულია, რომ თქვენ გადადგავთ ნაბიჯებს. Ეს ადამიანი დარწმუნებულია, რომ თქვენ გიყვართ. Უფრო მეტად გიყვართ თქვენ, ვიდრე მას უყვარხართ თქვენ. Da, ეს ერთგვარი manipulația, manipulatoria, გესმით? Manipulațias ახდენს აი ამ გრძნობებით. Თქვენს manipulațias ახდენს. Იცის რომ თქვენ გადადგავთ მის მიმართ ნაბიჯს, დაარეკავთ, დაუმესიჯებთ, ნერვიულობთ, განცდებში ხართ და ასე შემდეგ. Ეს ჩვენივრად კარგად გრძნობს ეს ადამიანი ამ ამბებს. Ვნახოთ აბა ესე იგი, რას შედეგს, ხო და რა აი ამასთან დაკავშირებით, ესე იგი, თქვენ თუ გადადგავთ ნაბიჯს, თუ დაურეკავთ და მოიკითხავთ ან რაღაცა, შეიძლება პირველივე დარეკილზე არ გამოიქცეს, თავი დაიფასოს. Გესმით? Ეს მამაკაცის ბუნებაა და არ გაგიკვირდეთ. Თავი დაიფასოს. Არც შეიძლება არც პირველი დარეკილის მერე გამოიქცეს, არც მეორე, არც მესამე, ხო? Მაგრამ მერე და მერე გადმოდგავს ნაბიჯს, იმიტომ რომ რაღაც აბა ვნახოთ როგორი ურთიერთობა ქონდა მას და რამდენად ახსოვს რაღაცა კარგი წუთები თქვენთან. აბა ვნახოთ. ექვსიანის მონეტები, კი ბატონო. ექვსიანის მონეტები, აქ ჩანს ძალიან ისეთი გრძნობები, სასურველი ქალი იყავით მისთვის, ძალიან ბედნიერები იყავით მისთვის და განსაკუთრებით თქვენ, რა თქმა უნდა, და ისიც იმიტომ, რომ მამაკაცისთვის ძალიან ძვირფასია შეყვარებული ქალის გრძნობები, ძალიან. Ხო, აბა შემდეგ ვნახოთ, ესე იგი, მისი მონატრება, ეს შევეკითხეთ, მისი ნაბიჯები თქვენკენ, ხო? მისი ნაბიჯები თქვენკენ. Მისი ნაბიჯები თქვენკენ. Აი ნახეთ, მისი ნაბიჯები თქვენკენ. აბა როგორ გითხრათ ახლა, რომ ეს გადმოდგავს? Ეს არ გადმოდგავს პირველად ნაბიჯს. Არა, არ გადმოდგავს ეს კაცი პირველად ნაბიჯს. თქვენ გიყურებთ. თქვენ გიყურებთ და თქვენგან აქვს მოლოდინი, რომ თქვენ გადადგათ ნაბიჯი. Შემდეგ განახლებული ურთიერთობა. განახლებული ურთიერთობა. Რას მოგიტანთ? მეტ პოზიტივს თუ იგივე წრეზე გავლას? Გესმით, ეს იგივე წრეზე კონფლიქტური და გაუგებრობის გზა. აბა ვნახოთ, განახლებული ურთიერთობა, მისი ნაბიჯები, ეს მეტი პოზიტივით იქნება განახლებული ეს ურთიერთობა თუ იგივე წრეზე სიარული? აბა ვნახოთ. ეს არის ცხრიანის თასები. Იცით რა არის? Აქ ჩანს პოზიტივი, კი ბატონო, კმაყოფილება ჩანს ამ ადამიანის, რაღაცა პერიოდი იქნება კმაყოფილი. Აბა ვნახოთ გრძელვადიან პერიოდზე, რამდენად ჩანს თქვენი ურთიერთობა გრძელვადიან პერიოდზე. შვიდიანის თასები, შვიდიანის გულები, იცით რა არის? აქ ოცნება ჩანს თქვენი, თქვენ ძალიან ძალიან გულით გინდათ, რომ ეს ურთიერთობა გაგრძელდეს, რაც შეიძლება დიდხანს. Აი ნახეთ თქვენი ოცნება. მოდით აბა ამ ტაროსაც შევეკითხოთ. Ეს არის წითელი და შავი ბრილიანტები. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. აქ ჩანს, ნახეთ, ეს ადამიანი, ესე იგი, ელოდება თქვენს ნაბიჯებს და ის მზად არის, რომ თვითონაც გადმოდგას ნაბიჯი. Თანაც საჩუქრით მოვა. Და შეიძლება რაღაცაში დაგეხმაროთ კიდევაც. Ამ შემთხვევაში სასურველი კარგი შეხვედრა იქნება. Როცა იქნება. Აბა შემდეგ თქვენი მონატრება მის მიმართ. Არა, არა, ერთი წამით, როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ტარო? ესე იგი, ვეკითხებათ მეორე დასტას. როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას? თქვენ ორის ურთიერთობას. Იცით რა არის? ცოტა არ იყოს ამ ადამიანის ინტერესი, ჩანს რაღაც ფინანსური ინტერესი. თითქოს რაღაცა წელში გამართვა უნდა რაღაცა თქვენით. თან თქვენთანაც იქნება, თან თქვენი სიყვარულითაც დატკბება და თან რაღაცა ფინანსური ინტერესიც არის, ესეც რომ იცოდეთ. Აბა რას მოიტანს ეს ურთიერთობა თქვენთვის? მისი ნაბიჯები რას მოიტანს? იგივე წრეზე სიარულს თუ მეტი და მეტი პოზიტივი იქნება? აბა ვნახოთ.
რას მოიტანს ეს ურთიერთობა? Ეს არის დიალოგის გზით მოლაპარაკება, საუბარი, კმაყოფილება ორივე მხრიდან, სასიყვარულო ურთიერთობა, ძალიან კარგი, კარგი ურთიერთობა. Თქვენ წარმოიდგინეთ ჰარმონიული გაგებაც იქნება თქვენ შორის, უფრო მეტი ვიდრე ადრე იყო. Შეიძლება ითქვას, რომ თქვენი ურთიერთობა ადრე უფრო დაძაბული იყო, რაღაც ურთიერთგაგება არ იყო ისეთი და კონფლიქტურიც იყო. Და შემდეგ აი ეხლა რომ გამოდგას ნაბიც, თქვენ რომ შემოირიგებთ, ხო, ეხლა იქნება უფრო სხვა. Იმიტომ რომ მოდით პირდაპირ გეტყვით, რომ მისი ინტერესი კიდევ გეუნებით, მისი ინტერესი თქვენს მიმართაც არის, როგორ არა, იმიტომ რომ იცისო თქვენ გიყვართ და ელოდებით მას და ერთგული ხართ მისი, მაგრამ თან ფინანსური ინტერესიც აქვს. გესმით? Ну, შეიძლება თქვენ ეს გახარებდეთ და არ აქცევდეთ ამას ყურადღებას, თქვენთვის იმდენად მნიშვნელოვანია მისი დაბრუნება. Აბა, როგორ ხედავს ტარო თქვენს წყვილს? Როგორ ხედავს, რამდენად მოსწონს? ნახეთ. Ай, амовида, ай ესეთი წვილი, ეს არის შფოთვარე სიყვარული. Წარმოგიდგენიათ, ეს არის შფოთვარე სიყვარული, ეჭვებით, მოწყენილობით და დროებითი გაუგებრობებით. ზოგადად, აი ეს ურთიერთობა არის ასეთი. Დროებითი გაუგებრობები და ისევ შეხვედრები, ისევ შერიგებები, ისევ კონფლიქტები, ისევ შერიგებები და ასე შემდეგ. Ხო, აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა და ისე ზოგადად საერთოდ დიალოგი ეხლა უფრო შესაძლებელია, ვიდრე ადრე შეიძლებოდა. Და ნახოთ აბა თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. Შეიძლება თქვენ არც გაინტერესებდეთ მასთან დაოჯახება. Და სასაულია პირდაპირ. დაოჯახების პერსპექტივა ნახეთ. Როგორ მიეწყო ერთმანეთს? Თან თქვენს თვალწინ ვიღებ არკანებს. Აი, ქორწილი, ჯვისერა. Ძლიერი სიყვარული და რა არის იცით, მიზიდულობა. Მიზიდულობა. Ეხლა კონფლიქტი რომ გემართებათ და ურთიერთგაგება ხანდახან რომ არის, ეს იმას არნიშნავს, რომ თქვენ შორის მიზიდულობა არ არის. Თუ ადამიანის მიმართ ხართ გულგრილი, მაშინ მის მიმართ ყველანაირად იქნებით გულგრილი და არ იდარდებთ, ხო, მასზე. გაუშვებთ თქვენი ცხოვრებიდან. მაგრამ ნახეთ რა ხდება. Ეს რაღაც ხანმოკლე პაუზაა და თქვენ ნერვიულობთ მასზე. Ცოტა არ იყოს ისიც, მასაც ენატრებით. Ესე იგი, ეს რას ნიშნავს? Რომ თქვენ ერთმანეთისთვის ხართ, ხო? ერთმანეთისთვის. Აი ნახეთ, ოჯახური კავშირი არის პერსპექტივაში თქვენთვის. Აი ვინც ახლა მისმენს. ღმერთმა ქნასო თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. Შეგიძლიათ დასკრინოთ ეს კარტები ერთი წამით, რამდენიმე არკანს ამოვიღებ, ბედნიერ არკანებს, თქვენ რომელიც გაწყობთ, აი მაგალითად ესენი. Ამ პიროვნებასთან დაკავშირებით, ესე იგი ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. ჩვენ ვისაუბრეთ ნაბიჯები მისგან, რას დაგიბრუნებთ ეს ნაბიჯები თქვენ? ძველებურ ბედნიერებას თუ ბოლოდროინდელ გაუგებრობებს და კონფლიქტებს? Და იგივე წრეზე სიარულს, ხო? Და გაიშალა საჯაროდ ტარო და კარტიც და მოგაწოდეთ ინფორმაცია. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ტაროს მიმართ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენი მხრიდან, როგორც ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. Ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის, ტაროსა და თქვენ შორის, როგორც შუამავალი. Და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ასეთი იყო ინფორმაცია, ჩემოკარგებო. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის ვიდეოს ქვემოთ არის
Informația, exterior informația, i care aplicație biciamotulili, turomeli aplicație, mohteva, cionjoris, gasa upreba. Taroze. Tkvens mier, mumzadebul, shekitvebis saputzvelze, gaishleba taro. Individualurat, tkven am informații, iknebit gaptkhilebuli, anu sheiaragebuli. Shegakhsenebt chems telefonis nomers. 599 577 343. Vimeureb 599 577 343. Da mirege davimesijet, davtkvat dro saati da am tkvensave shegitvobze gavshalot taro. Minda gisurot jamrteloba, bedinereba, kargatqopna, zarmateba da mshvidobiani tsakhonodes khalkhno. Mshvidoba qopiligos kveqanaze da ghtisparveloba khonodes. Și după copilul ăsta cu el s-o ceahe și omul ăsta și-a hăit rău.